იქნება შეწოდებული ოჯახის ფაქტურაა ის რომ ხალხების დაზოგვა ხალხების დაზოგვა 1 მილიონ ფეში რომელიც ახაც ძალესენე იქნება როგორც მონაცემთაზე ჩვენ გვაქვს ასევე აი ლოგიკა არის როგორიც ის რომ ყველა თემსოფლიოში რა პროცენტს ჭირდება რამოდენიმე ნაირი ეხლა ეს არის სადაც ირონტებს ინსული დაუკიდებლობის ისე და სხვა ინსული არამიზნობრივ კატეგორიაში დათვალე პირდაპირ ჩახედოს და ყიდი და ესე როგორც თვითონ თუ და საჭირო და მათ აქ რამოდენიმე 2013 წელს როდესაც დაიწყო საყოველთაო ოჯანდაცვა რომელიც თავის შინაარსით იმ პერიოდში მოიცავდა საქართველოს მოსახლეობის 9%-ზე მეტის რომელიც არანაირი მხარდაჭერით ასარგებლობდა მათ დაცვას და პროექტის ისეთ ადმინისტრირებას რომელიც უზრუნველყოფდა მაქსიმალურად ხარჯეფექტურ მოდელს რომ ჯანდაცვის ბიუჯეტი მაქსიმალურად მისულიყო თითოეულ მოქალაქემდე ზედმეტი ბარიერების გარეშე მაშინ გაკეთდა პირველი გამიჯნა 2013 წელს რომ საყოველთაო ჯანდაცვით სარგებლობის უპირატესობა მიენიჭებოდათ იმათ ვისაც არ ქონდათ კერძო დაზღვევა და ეს მიჯნა გატარდა 2013 წელს. თავისთავად ხდება რომ 2013 წლის მერე ბევრი რამ შეიცვალა იგივე სადაზღვევო ბაზარზეც და ეს მონაცემთა ბაზები 2013 წლის საჭიროებდა განახლებას. იგი მიზეზების გამო რომელზეც მოგვიანებით ალბათ შეგვეძლება საუბარი, ეს განახლება სამწუხაროდ დროში გაიწელა და მოხდა მხოლოდ აი ახლა 2017 წლის დასაწყისში. ჩვენ ამ მოცემებმა ძალიან ბევრი და მნიშვნელოვანი სურათი დაგვანახა. ერთის მხრივ ამ ანალიზმა საფუძველი მოგცა რომ მიგვეღო ახალი გადაწყვეტილებები, უფრო ხარჯეფექტური, ხარისხიანი და საჭიროებაზე ორიენტირებული ჯანდაცვის სერვისების მისაწოდებლად და მეორეს მხრივ ამ პერიოდის განმავლობაში საყოველთაო ჯანდაცვის დაწყებიდან გამოიკვეთა საყოველთაო ჯანდაცვის მიღწევები, რომელიც თვალსაჩინო არის და ასევე გამოწვევები. პირველი ის, რომ აი 2013 წლის გამიჯნა ან კერძო დაზღვევა უნდა ქონდეს, ან საყოველთაოში უნდა მონაწილეობდო. ორივე ერთად არა. იყო ასეთი მოცემულობა. ანალიზმა გვაჩვენა შემდეგი კატეგორიზაცია, რომლის მიხედვითაც ჩვენი ამოსავალი წერტილი იყო უფრო მეტად საჭიროებაზე ორიენტირებული სერვისების მიწოდება. დიფერენცირება ისედაც იყო. სოციალურად დაუცველ მოსახლეობის მომსახურების პაკეტი ბევრად მაღალია, ორჯერ მაღალი არის ვიდრე ყველა დანარჩენის და საკუთრივ მიზნობრივ კატეგორიაშიც ასევე განსხვავებული იყო. პენსიონერებისკენ უფრო მეტი თანხა იყო მიმართული, 0-დან 6 წლამდე ბავშვებისთვის უფრო მეტი და სხვა შორის ვეტერანების პაკეტი არის თავისი მოცულობით ყველაზე უფრო მაღალი. ეს არის სახელმწიფოს დამოუკიდებლობა და პატივისცემა ვეტერანების მიმართ. კლასიფიკაცია, რომელსაც მე წარმოგვიდგენთ, არის რა თქმა უნდა პირობითი და გამოიყენება არა ქვეყნის დემოგრაფიული ან ეკონომიკური მდგომარეობის ასასახავად, არამედ სწორედ ამ კონკრეტული ამოცანისათვის, აი ამ კონკრეტული რეფორმების სწორად დასაორგანიზებლად. პირველი არის მიზნობრივი ჯგუფები. ეს მიზნობრივი ჯგუფები პირობითი დასახელება არის და თავისთავში მოიცავს იმ კატეგორიას, რომელიც საყოველთაო ჯანდაცვამდე 2013 წლამდე სარგებლობდა სახელმწიფო მხარდაჭერით. ეს არის სოციალურად დაუცველი ადამიანები, ეს არის ასაკით პენსიონერები, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები, სტუდენტები, პედაგოგები და ასე შემდეგ. ეს არის პირობითად პირველი კატეგორია. მეორე კატეგორია არის ისეთი მოქალაქეები, რომელთა წლიური შემოსავალი არის 40000-ზე მეტი. ეს არის არსებული, ასე ვთქვათ, საგადასახადო ფინანსური პარამეტრი, რომელსაც სახელმწიფო იყენებს ხოლმე გარკვეული გათვლების დროს და ითვლება, რომ 40000-ზე მეტი შემოსავლის მქონე მოქალაქეები არიან მაღალი შემოსავლის მქონე, სამწუხაროდ ასეთი სულ 32000 ადამიანია საქართველოში. ეს ბევრი არ არის, რა თქმა უნდა, ჯობია ბევრად მეტი იყოს. შემდეგი კატეგორია არის საშუალო შემოსავლის მქონე ადამიანები. ეს არის საშუალო ხელფასი, რომელიც დაფიქსირებული იყო 900 ლარის ოდენობით, აი სულ რამოდენიმე დღის წინ შეიცვალა 1033 ლარზე, თუ სწორად მახსოვს. ესე იგი, ესენი არიან მოქალაქეები, რომლებსაც შემოსავალი აქვთ საშუალო ხელფასზე უფრო მაღალი, პირობითად 1000 ლარზე უფრო მაღალი, მაგრამ არა უმეტეს წელიწადში 40000-ზე. ეს არის, რომ წარმოვიდგინოთ, თვეში 3600-ზე, ანუ 1000-დან 3600-ამდე შემოსავალი ხელფასი თვეში. ყველა შემოსავლები ითვლება ხელფასზე და არა რაიმე სხვაზე, დივიდენდებზე ან რაიმე იჯარის თანხებზე და ასე შემდეგ. შემდეგი კატეგორია
მეოთხე კატეგორია. ეს არის ასევე პირობითად ის მოქალაქეები, რომლებთაც სარეიტინგო ქულები, რომელსაც აენჭებს სოციალური მიზნობრივი სოციალური დახმარების მეთოდოლოგია, ეს ქულები აქვთ 70-დან 100,000-მდე. ეს რას ნიშნავს? რომ ისინი რეალურად ღარიბები არიან, მათ შეზღუდული ლიმიტირებული აქვთ თანხები იმისათვის, რომ ეს მედიკამენტი შეიძინონ, თუნდაც ან თანა გადახდა გადაიხადონ თავისი მომსახურების ფარგლებში, მაგრამ არა იმდენად, რომ მოხდნენ პირველ მიზნობრივ კატეგორიაში. პირველი არის უკვე სოციალურად დაუცველები, რომლებიც შესაბამის მცირე კომპენსაციას იღებენ სახელმწიფოდან. ანუ ეს ადამიანები არიან ის, ვინც ვერ მოხდა პირველ მიზნობრივში, სოციალურად დაუცველში, მაგრამ რეალურად ისინი ეკონომიკურად შეჭირვებული ადამიანები არიან. შემდეგი კატეგორია, ეს არის მოზარდები. რას ნიშნავს ამ შემთხვევაში მოზარდები? ეს არის 6-დან 18 წლამდე ასაკის ფარგლები. 0-დან 6 წლამდე შედის პირველ კატეგორიაში მიზნობრივში, ეს არის მოზარდები, რომლებიც არიან 6-დან 18 წლამდე. და ბოლო მეექვსე კატეგორია, რომელიც თავისი სტრუქტურით ყველაზე უფრო მრავალფეროვანი და ამავე დროს რთული არის ანალიტიკისათვის, ესენი არიან მოქალაქეები, ვისაც ხელფასი აქვს, საშუალო ხელფასზე უფრო დაბალი, 1000 ლარზე უფრო დაბალი, თქვათ ესე, ან აქვს არარეგულარული შემოსავალი, ან არის თვითდასაქმებული და აი ესეთი ჯგუფი, ასე ვთქვათ, მოქალაქეებისა. ჩვენს კლასიფიკატორი პრეზენტაციის დროს ბევრჯერ დაგჭირდება, თუმცა მე მოგვიანებით დაუბრუნდები. ეხლა რომ აი თითოეული კატეგორია განვიხილოთ, აი ცოტა უფრო მეტ დეტალებში. ვიზუალურად რომ წარმოვიდგინოთ თითოეული კატეგორია რა წილს მოიცავს მოსახლეობისა, მთლიანად არის მოქცეული საქართველოს მოსახლეობა და სვეტების მოცულობა არის დაახლოებით ისეთი, რომელიც მე კატეგორიებში თქვია, ჩანს თვალსაჩინოთ, რომ პირველი მიზნობრივი კატეგორია მოცულობით, შემადგენლობით ყველაზე უფრო მაღალი არის. შემდგომში ჩვენ ასევე ამას დაუბრუნდებით, მაგრამ მინდოდა რომ ვიზუალური წარმოდგენა შექმნოდათ, რომ აი ის 6 კატეგორია როგორ არის რაოდენობების მიხედვით განაწილებული. ეხა ის რაც უკვე ვთქვი, მიზნობრივი კატეგორია რისგან შედგება? მეორე, მაღალი და საშუალო შემოსავლის მქონეები, ისაც მოგახსენეთ, მოქალაქეები, რომელსაც 40,000-ზე მაღალი აქვს, ასეთი 32,000-ია, მოქალაქეები, რომელსაც 900 ლარიდან 3600 ლარამდე აქვს, ანუ წელიწადში 40,000 ლარზე მეტი არ აქვს, ასეთი არის დაახლოებით 300,000 ადამიანი. შემდეგი არის დაბალი და არარეგულარული შემოსავლის მქონეები და თვითდასაქმებულები. ჯამში ასეთი არის 1,200,000-მდე, მოდით ესე ვთქვათ. მოქალაქეები, რომელთა სარეიტინგო ქულაც არის, მე როგორც გითხარით, 70,000-დან 100,000-მდე, ანუ იმდენად დაბალი არ არის, რომ პირველ მიზნობრივ კატეგორიაში შესულიყო, მაგრამ მაინც რეალურად შეჭირვებულები არიან. ესეთი არის 102,000 და მოზარდები არის 900,000. ეხა რა მიმდინარე ცვლილებები არის მოაზრებული? ალბათ ეს იქნება საზოგადოებისთვის ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი მოსასმენად. აქამდე იყო აღწერილობითი ნაწილი, ეს პირობითი კლასიფიკატორი. მოქალაქეების იმ ნაწილს, რომელთაც აქვთ მაღალი შემოსავალი და ეს მოგახსენეთ, რასაც ნიშნავს ამ შემთხვევაში, ჯერ კიდევ 2013 წლის ლოგიკაში ჩადებული იყო, რომ ის, ვისაც კერძო დაზღვევა აქვს, უნდა გვევარაუდა, რადგან მეტი წვდომა მაშინ არ ქონდა, რომ სწორედ ისინი არიან მაღალი შემოსავლის, მაღალი და საშუალო შემოსავლის მქონე მოქალაქეები. მონაცემთა ბაზის ანალიზმა გვაჩვენა, რომ 52,000-დან მხოლოდ 20,000 აქვს კერძო პაკეტი სადაზღვევო, ხოლო 10,000 სარგებლობს საყოველთაო ჯანდაცვით. როდესაც ჩვენ სადაზღვო ინდუსტრიას შევთავაზეთ ასეთი რამ, რომ ის სადაზღვო პაკეტი, რომლითაც ხდება უზრუნველყოფა ამ არამიზნობრივი ნაწილის, მაგალითად აი ამ შემთხვევაში, ხას უსვამ, არამიზნობრივი პირობითი ტერმინი არის და არნიშნავს არამიზნობრივ ხარჯვას თანხისას. აქ ჩვენი დანახარჯები არის საშუალოდ 13 ლარი, ანუ არამიზნობრივ კატეგორიაზე პირველის გარდა დანარჩენ ხუთზე, რასაც ხარჯავთ, ეს არის 13 ლარი თვეში. ანუ ჯანდაცვის სამინისტრო რო იყო სადაზღვო კომპანია,
საყოველთაო ჯანდაცვის პაკეტს გაყიდიდათ 13 ლარა თვეში. ჩვენ ამდენი გვიჟდება, იმიტომ რომ ჩვენ მოგება 0 არის და ადმინისტრაციული ხარჯები არის 0.5% მთლიანი ბიუჯეტი, ანუ ძალიან დაბალი. სადაზღვო კომპანიებს შევთავაზეთ, რომ გაეკეთებიათ გათვლები, რომ ზუსტად ასეთ პაკეტს ისინი რამდენად, ასე ვთქვათ, შესთავაზებდნენ მოსახლეობას, მათი გათვლები არის 25-დან 27 ლარის ფარგლებში. ანუ ის ადამიანები, რომლებიც ამ კატეგორიიდან ვეღარ ჩაერთვებიან, ვეღარ ისარგებლებენ, ის 10,000 ადამიანი საყოველთაო ჯანდაცვით, მათ ეძლევა შესაძლებლობა, რომ თვეში 25-დან 27 ლარად, ანუ დღეში ლარზე ნაკლებად ხაზი მინდა, აი მასშტაბებს რო გავუსვა, დღეში ლარზე ნაკლებად შეიძლება შეეძინონ იგივე პაკეტი, რასაც უზრუნველყოფდა საყოველთაო ჯანდაცვა. მათ დარჩებათ სახელმწიფო პროგრამებით სარგებლობის პრივილეგია. სახელმწიფო პროგრამები არის მაგალითად C ჰეპატიტის მკურნალობა, ინფექციური დაავადებები, ტუბერკულოზი, დიაბეტი, ინსულინ დამოკიდებული, ასე შემდეგ. ისინი რჩებიან ამ პროგრამის მოსარგებლებად, მაგრამ ცალსახად მათ, ვისაც ჯერ კიდევ არ აქვს აღებული სადაზღვო პაკეტი, ეს პაკეტი უნდა აიღონ. აქ ლოგიკური არის კითხვა, რომ შეიძლება ადამიანს ჰქონდეს მაღალი შემოსავალი თვითონ პირადად, მაგრამ ყავდეს ბევრი ოჯახის წევრი, რომელთაც საერთოდ არანაირი შემოსავალი არ აქვთ, ან ზოგიერთი არის მცირეწლოვანი ბავშვი, ან ასაკით პენსიონერი და ასე შემდეგ. აი ეს მე და ხაზგასმულად თქვა, რომ მიუხედავად იმისა, რომ დიდარი ოჯახი იქნება თუ ღარიბი ოჯახი იქნება, ოჯახის წევრებს შეუნარჩუნდებათ ყველა ის პრივილეგია, რომელიც არის მოყვანილი ამ კლასიფიკატორში. მაგალითად, აი კონკრეტული მოდელირება რო გავაკეთოთ, ადამიანს აქვს მე მაგალითად 40,000-ზე მეტი შემოსავალი. მე ვალდებული ხდები, რომ მე ჩემთვის ვიყიდო კერძო სადაზღვო პაკეტი, მაგრამ მე თუ მყავს 0-დან 6 წლამდე ასაკის ბავშვი, მას შეუნარჩუნდება საყოველთაო ჯანდაცვის სარგებლობის უფლება. მე თუ მყავს პენსიონერი მშობელი, მას ასევე შეუნარჩუნდება საყოველთაო ჯანდაცვის სარგებლობის უფლება. და ნუ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე სტუდენტი, პედაგოგი და ასე შემდეგ. ანუ პირობითად მდიდარი ადამიანის ოჯახის წევრებსაც საყოველთაო ჯანდაცვის სერვისები თავისი შესაბამისი ჯგუფების მიხედვით უნარჩუნდებათ უკლებლივ. მაგრამ თვითონ ამ ადამიანმა, ვისაც მაღალი შემოსავალი აქვს, უნდა უზრუნველყოს თავისი მომსახურება კერძო პაკეტით. არის კონფიგურაცია, როდესაც შეუძლიათ მათ აიღონ საოჯახო პაკეტი. ეს პაკეტი იქნება სწორედ ზედნაშენი, ანუ სახელმწიფო უზრუნველყოფს, გააგრძელებს მისი ოჯახის წევრების უზრუნველყოფას, თუკი ისინი შედიან მიზნობრივ ჯგუფში, და თუკი ისინი აიღებენ დამატებით ზედნაშენ პაკეტს, ასეთ შემთხვევაში უნარჩუნდებათ საყოველთაო ჯანდაცვის სერვისები. მე ბოლოში ვიტყვი კიდე რა უნარჩუნდებათ, იმიტომ რომ ეს ძალიან ისეთი არის მნიშვნელოვანია. რაც შეეხება მეორე კატეგორიას, ეს უბრალოდ დიზაინი არის, უნარჩუნდებათ და იცვლება. საშუალო შემოსავლის მქონე მოქალაქეები, როგორც გითხარით, ეს არის 900 თვეში, ნუ 1000 ლარიდან 3600 ლარამდე, არა უმეტეს 40,000-სა წელიწადში. ცვლილებები, რომელიც დაგეგმილი არის მათთან მიმართებაში. ისინი მათ ექნებათ ასეთი არჩევანი: მათ ან უნდა ქონდეთ საყოველთაო ჯანდაცვის პაკეტი, ან უნდა აიღონ კერძო სადაზღვო პაკეტი. ორივე ერთად სარგებლობის უფლება, თქვათ ესე პრივილეგია, მათ არ მიეცემათ. საყოველთაო ჯანდაცვაში მათი არსებული პაკეტი რაც იყო, იმ პაკეტში მოხდება გარკვეული ცვლილებები, იმიტომ რომ ეს არის საშუალო შემოსავლის მქონე ადამიანი, რომელმაც გარკვეული მცირე დანახარჯი უნდა გაწიოს თავისი ჯანდაცვისათვის, იმისათვის რომ დაზოგილი თანხები პირველი და მეორე კატეგორიიდან ჩვენ გადავამისამართოთ მედიკამენტის კომპონენტში და მივცეთ ეს მედიკამენტები მათ, ვისაც ეს ყველაზე უფრო მეტად ჭირდება. მათ თუკი აქამდე ურგენტული სტაციონარი უფინანსდებოდათ 100%, ამ პროექტის მიხედვით დაუფინანსდებათ 90% და 10% უნდა გადაიხადონ თვითონ, ანუ ჩდება თანაგადახდის კომპონენტი. გეგმიური სტაციონარის შემთხვევაში, თუკი გეგმიურ სტაციონარში რაიმე მკურნალობა ჯდება 1000 ლარზე ნაკლები, ასეთ შემთხვევაში მათ თვითონ უნდა გადაიხადონ ეს თანხა და თუკი 1000 ლარს 10 და 1001 ლარიდან ზევით, მათზე უკვე განხორციელდება ის ლოგიკა, რითიც მუშაობს საყოველთაო ჯანდაცვა. ანუ გეგმიურში ეს არის 70%-იანი გადახდა სახელმწიფოს მხრიდან, 30 მათ მიერ. ხას უსვამ, რომ მათ ვერ მიეცემათ პრივილეგია, რომ ისარგებლონ ორივეთი, ანუ შეინარჩუნონ
საყოველთაო და შეიძინო ზედნაშენი. თუმცა ლოგიკა, რომ მათი ოჯახის წევრებზეც იგივე წესი ვრცელდება, თუ ყავთ ცირეწლოვანი ბავშვი რჩება, თუ ყავთ პენსიონერი რჩება, ანუ ლოგიკა არის აბსოლუტურად იგივე და ცხადია ისინი რჩებიან ჯანდაცვის პროგრამების, ვერტიკალური პროგრამების მონაწილეები. ეხა შემდეგი, რომელიც როგორც მოგახსენეთ, საკმაოდ რთული არის თავისი კონსტრუქციით, იმიტომ რომ აქ შედის ბევრი სხვადასხვანაირი ეკონომიკური სტატუსის მქონე ადამიანები, ვისაც აქვს რეგულარული ხელფასი, მაგრამ ეს ხელფასი საშუალოზე დაბალია, 1000 ლარზე უფრო დაბალია, ვისაც აქვს არარეგულარული შემოსავალი, არის თვითდასაქმებული და ასე შემდეგ. მათთან მიმართებაში ჩვენ გვექნება განსაკუთრებული გარდამავალი პერიოდი, რომელიც თავის შინაარსით გამოიხატება იმაში, რომ ამ კატეგორიაში, როდესაც ჩვენ ანალიზი გავაკეთეთ, კერძო დაზღვევის მქონე ადამიანების რაოდენობა იყო ძალიან დაბალი. ანუ ამ ადამიანებს არ აქვთ უნარჩვევები, ასე ვთქვათ, ჩამოყალიბებული კერძო სადაზღვევო ინდუსტრიასთან ურთიერთობის და მათთვის შეიძლება დამაფრთხობელი იყოს ის, რომ აი რაღაც უმცირდებათ და აი რა გავაკეთო ამ შემთხვევაში. აქ ჩვენ გვექნება გარდამავალი ეტაპი, როდესაც მათ აქტიურად დავეხმარებით იმაში, რომ სწორი პაკეტი მოიძიონ, ეს ერთი. მეორე, ნებისმიერ შემთხვევაში ისინი დარჩებიან საყოველთაო ჯანდაცვის მცირედ შემცირებული პაკეტის მონაწილეები, თუ გადავლენ კერძო დაზღვევაში, მათ უნარჩუნდებათ პრივილეგია, რომ ზედნაშენი პაკეტის გარკვეული ნაირსახეობა, კერძოდ სახელმწიფო აგრძელებს ზრუნვას მათი გადაუდებელი მდგომარეობების მართვაზე და აფინანსებს ისე, როგორც აქამდე აფინანსებდა. თუმცა თუ კი მათ დაჭირდებათ, თუ კი ისინი გააწყვიტავენ, რომ შეიძინონ დამატებითი პაკეტი და შეიძინონ მხოლოდ გეგმიური სერვისები, წინასწარი გათვლებით მათ ეს დაუჯდებათ 10-დან მაქსიმუმ 15 ლარი თვეში. ანუ საკმაოდ მცირე თანხა. მაგრამ ვიმეორებ, რომ მათ რახან არ აქვთ კერძო სადაზღვევო ინდუსტრიასთან ურთიერთობის, ასე ვთქვათ, გამოცდილება, მცირე ნაწილს აქვს. ჩვენ ამაში აქტიურად დავეხმარებით მათ. დაბალი სარეიტინგო ქულის მქონე ადამიანები, მაგრამ ვინც ვერ მოხვდა სოციალურად დაუცველთა კატეგორიაში. ისინი რეალურად მართლაც შეჭირვებულები არიან და მათთან არის იქნება ასეთი მიდგომა, რომ მათ უცვლელად შეუნარჩუნდებათ ის პაკეტი, რასაც თავაზობს საყოველთაო ჯანდაცვა, პლუს დაემატებათ იმის პრივილეგია, რომ თუ კი მათი ოჯახის წევრი ან ვინმე სხვა შეუძენს დაშენებულ პაკეტს, შეუძლიათ ისარგებლონ ორივეთი, ერთითაც და მეორეთით, და ძალიან მაღალი ალბათობით მათზეც გავრცელდება ქრონიკული დაავადებების სამართავად საჭირო მედიკამენტების მიღების პრივილეგია. მოზარდები 6-დან 18 წლამდე. მიუხედავად იმისა, რომ საბედნიეროდ სტატისტიკურად ამ ასაკობრივ ჯგუფში არ არის მაღალი მოხმარება სამედიცინო სერვისების, ეს უფრო 0-დან 6 წლამდე ჯგუფში არის და პენსიონერებში, მათ ჯანმრთელობაზე ზრუნვა ეს სახელმწიფოს, ასე ვთქვათ, პასუხისგებლობა არის. შესაბამისად მათაც არაფერი არ ეცვლებათ, დარჩებათ ის, რაც აქვთ და მიენიჭებათ ზედნაშენი, თუ მათი ოჯახის წევრი უყიდის კერძო სადაზღვევო პაკეტს, ზედნაშენს, რომ ისარგებლონ ორივეთი. ალბათ უნდა განმარტოს ზედნაშენში რა იგულისხმება, ესე იგი თუ კი რაღაც სერვისებს უფინანსებს სახელმწიფო, მათ შეუძლიათ იყიდოთ ისე, შეიძინონ ისეთი პაკეტი, რომელიც დააფინანსებს, რაც საყოველთაო ჯანდაცვის ნეგატიურ სიაში არის, რასაც არ აფინანსებს საყოველთაო ჯანდაცვა, პლუს შეუძლიათ შეიძინონ თანაგადახდის დაფარვის, მაგალითად საყოველთაო უფინანსებს 70%, მათ შეუძლიათ იყიდონ პაკეტი, რომელიც დანარჩენ 30% დაუფინანსებს. და ზოგიერთ შემთხვევაში ეს უკვე სურვილის საკითხი არის, არ ვიცი რამდენად ამ ჯგუფში, მაგრამ ზოგადად შეიძლება იყიდონ VIP მომსახურება, ანუ ზედნაშენი შინაარსი ეს არის. ეხლა ოჯახის შესახებ მოგახსენეთ, რომ ნებისმიერ შემთხვევაში თვითონ ადამიანი თავისი პირადი შემოსავლების მიხედვით რომელ კატეგორიაში მოხვდება, მაღალში, საშუალოში ან დაბალში, მისი ოჯახის წევრებზე ვრცელდება ყველა ის პრივილეგია, რომელიც შეესაბამება მათ ჯგუფს. ბავშვი ყავს 0-დან 6 წლამდე, გაუგრძელდება. პენსიონერი ყავს, გაუგრძელდება. შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირი ყავს, ოჯახის წევრი, გაუგრძელდება.
გადაწყვეტილება, რომ მშობიარობის და საკაესრო კვეთის დაფინანსება შესაძლებელი იყო, ჩვენ განვიხილავთ თუ არიანს, რომ პირველი ჯგუფისთვის ეს პრივილეგია გაუქმებული იყო და დარჩენოდა ყველა დანარჩენს, მაგრამ მიღებული იქნა ასეთი გადაწყვეტილება, რომ ეს დაფინანსება შეუნარჩუნდება უკლებლივ ყველა ჯგუფს, მდიდარია, საშუალო შემოსავლის არის თუ ღარიბია. Და მნიშვნელოვანი დამატებები, რაც პრეზენტაციაში არ არის. Სახელმწიფო გააგრძელებს ზრუნვას მიუხედავად იმისა, დარჩება რომელიმე ჯგუფის მოქალაქე თუ გადავა კერძო დაზღვევაში, ერთი მოგახსენებს მშობიარობის დაფინანსება და მეორე, რაც ძალიან სპეციფიური საკითხი არის, ონკოლოგია. Პირველ ჯგუფში, პირობითად მდიდრების ჯგუფში, თუ კი ისინი კერძო პაკეტს აიღებენ, მათ რჩებათ სახელმწიფო პროგრამები და მათ რჩებათ მშობიარობის დაფინანსება, მაგრამ არა ონკოლოგიის. საშუალო და დაბალი შემოსავლის მქონეები, თუ კი აირჩევენ ამ პაკეტში გადასვლას, სახელმწიფო საშუალო შემოსავლის მქონეებში ნებისმიერ შემთხვევაში გააგრძელებს, თუ კი მათ დაჭირდათ ონკოლოგიის გამო ქიმიოთერაპია და დაბალი შემოსავლის მქონეებში გააგრძელებს როგორც ქიმიოთერაპიას, ასევე ჰორმონოთერაპიას და ასევე სხიურ თერაპიას. ანუ აი რო გითხრათ სპეციფიკური, როდესაც ადამიანები მიმართავენ სადაზღვეო კომპანიას, სადაზღვეო კომპანია ზომავს მათ რისკებს. თუ კი ამ რისკებში არის ან მემკვიდრეობით მიდრეკილება, ან მითუმეტე მემკვიდრეობითი განწყობა, ან მითუმეტეს დამდგარი დაავადება ონკოლოგიური, ასეთი ადამიანისთვის სადაზღვეო პაკეტის ღირებულება ისდება ჯერადობით, იმიტომ რომ სადაზღვეო კომპანიას ესდება რისკები. ჩვენ ამ პასუხისგებლობას ვიტოვებთ და გავაგრძელებთ, თუ კი ასეთი შედეგები დადგა, მათზე ზრუნვას. ეს მნიშვნელოვნად განტვირთავს მათი სადაზღვეო რისკების ჯგუფს. ძალიან დაბალი ხდება ესეთ შემთხვევაში და შესაბამისად მათ შეეძლებათ, რომ ძალიან იაფად შეიძინონ სადაზღვეო პაკეტები. ანუ მოლოდინები, რომ ეს ცვლილებები გააძვირებს, რეალური არ არის ნამდვილად, იმიტომ რომ ყველაზე მაღალ რისკებს, გადაუდებელ მდგომარეობებს და ონკოლოგიის დაფარვას ისევ ჩვენ ვიღებთ ჩვენ პასუხისგებლობად და მათ შეეძლებათ, აი როგორ გითხრათ, თვეში 25 ლარად ან ზოგ შემთხვევაში თვეში 15 ლარად შეიძინონ ძალიან კარგი სადაზღვეო პაკეტი. ეს ყველაფერი არის გათვლებზე დაფუძნებული და ეს ყველაფერი არის დაფუძნებული აი მთავარ კონცეფციაზე, რომ გამიჯვნა, რომელიც მოხდა 2013 წელს, უნდა გახდეს უფრო მეტად საჭიროებაზე ორიენტირებული. ზოგადად საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის შემოღების დღიდან არსებობს მუდმივად სადაზღვეო კომპანიების მხრიდან ეჭვები, რომ ეს შეამცირებს მათ კონდიკეტს, კერძო დაზღვევაში ჩართულ პირთა რაოდენობას და ასე შემდეგ. თუმცა რეალობა გახლავთ სრულიად სხვაგვარი. დღეისათვის კერძო დაზღვევით სარგებლობს იმაზე მეტი ადამიანი, ვიდრე ეს იყო საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის შემოღებამდე. რაც შეეხება საყოველთაო ჯანდაცვაში განსახორციელებელ ცვლილებებს, ეგრეთ წოდებულ მეორე ტალღას, ბუნებრივია გარკვეული კონსულტაციები ჩვენ სადაზღვეო კომპანიებთან ჰქონდა. რამდენიმე დიდი შეხვედრა ჩატარდა, ჩვენი წარმომადგენლები ყოველდღიურად იმყოფებიან მათთან კონტაქტზე და სწორედ მათთან ასეთი კონტაქტების შედეგად მივიღეთ ის ცვლილებები, რაზეც დღეს ვსაუბრობთ. კერძოდ, საუბარია იმაზე, რომ ახალი სისტემა ხელს შეუწყობს მოქალაქეების უფრო მეტი რაოდენობით გადასვლას კერძო სადაზღვეო კომპანიებში, კერძო სადაზღვეო პოლისის მისაღებად. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ აღნიშნული სისტემით, ახალი შეთავაზებებით ხდება კიდევ უფრო მეტი ახალი სტიმულირების მექანიზმების შემუშავება და შეთავაზება მოქალაქეებისათვის კერძო სადაზღვეო სისტემაში ჩასართავად. საყოველთაო ჯანდაცვის მიმდინარე რეფორმის ფარგლებში არის ორი მნიშვნელოვანი ცვლილება. პირველი ეს არის, რომ მშობიარობა და საკეისრო კვეთის დაფინანსება დარჩება მიუხედავად ახლანდელი რეფორმირებული კატეგორიებისა, ანუ ყველა მოქალაქეს ექნება ზრდომა მიუხედავად დაზღვევის ან შემოსავლის სხვადასხვა კატეგორიაში ყოფნისა, მშობიარობა და საკეისრო. რაც შეეხება ონკოლოგიას, ყველაზე შემოსავლიან კატეგორიას არ ექნება სახელმწიფოს მხრიდან ონკოლოგიურ დაფინანსებაზე. საშუალო შემოსავლიანებს დარჩებათ ქიმიოთერაპიაზე და ჰორმონოთერაპიაზე წვდომა ისევე როგორც ჰქონდათ აქამდე, მიუხედავად დაზღვევის ქონა არ ქონისა, ხოლო დანარჩენი კატეგორიებისა ჰორმონოთერაპიასა და ქიმიოთერაპიასთან ერთად შეთავაზებული იქნება იგივე მასშტაბით სხიური თერაპია, მიუხედავად იმისა, ასეთი ადამიანები შეიძლება თუ არა კერძო დაზღვევას. აღნიშნული რეფორმა ემსახურება ორ რამეს: ერთი, რომ მაქსიმალურად მიზნობრივად იქნეს შეთავაზებული
იმ ადამიანებისთვის, რომლებსაც ნაკლები ფინანსები აქვთ, რომ შეიძინონ სადაზღვეო პაკეტები, რაც მნიშვნელოვან წილად მიეხმარებათ მათ, რომ ადეკვატურად ან უფრო იაფად შეიძინონ სადაზღვეო სერვისები. საყოველთაო ჯანდაცვის მიღმა სერვისების დასაფინანსებლად.